ნატოს ახალი გენერალური დივანი ხავს ეს ფრიად საპასუხისმგებლო საქმე ნიდერლანდების ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა 57 წლის მარკ რუტემ გადაიბარა. ბრიუსელში ნატოს შტაბ-ბინაში გამართულ შეხვედრაზე იენს სტოლტენბერგმა ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის ხელმძღვანელობა რუტეს ოფიციალურად გადააბარა და განაცხადა რომ ის სამხედრო ალიანს საიმედო ხელში ტოვებს. მარკ რუტე ცნობილი ჰოლანდიელი პოლიტიკოსია, რომელიც ჰააგაში დაიბადა. ის ნიდერლანდების ისტორიაში ყველაზე დიდი დროის 14 წლის განმავლობაში იკავებდა პრემიერ-მინისტრის თანამდებობას, როცა მას ევროპის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე გამოცდილ მთავრობის მეთაურადაც შეგვიძლია ჩავთვალოთ იგი. პრემიერობის გარდა რუტე სახალხო პარტიის ლიდერი და 2006-დან 2023 წლამდე პერიოდში იყო აგრეთვე ლიდერის პოლიტიკური პარტიისა. პრემიერის პოსტზე დანიშნულიდან 2 წელიწადში, 2012 წლის აპრილში საბიუჯეტო კრიზისის ფონზე რუტემ და მისმა კაბინეტმა საინტერესო რომ გადადგომის გადაწყვეტილება მიიღეს, მაგრამ საკუთარი პარტიის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემდგომ მას მაინც მიეცა საშუალება დაბრუნებულიყო პრემიერ-მინისტრად და ახალი კოალიციისათვის ხელმძღვანელა. თუმცა ეს არ ყოფილა ერთადერთი მნიშვნელოვანი კრიზისი, რომლის გადალახვაც მას მოუწია. მის კაბინეტ სხვადასხვა ფორმაციისა და კოალიციის პირობებში კიდევ რამდენიმეჯერ მოუწია გადადგომა, თუმცა რუტემ ყოველჯერზე მოახერხა პრემიერობის მოპოვება და ძალაუფლებაში დაბრუნება. საერთაშორისო მედია მას აღწერს როგორც მოქნილს და პრაგმატულს, რომელსაც სურს საკითხების გადასაჭრელად ფართო პოლიტიკური სპექტრის მოცვა და მიზნის მისაღწევად ყველაფერზე წასვლა, რაც შეეხება მის ქმედებებს თავდაცვის მიმართულებით. რუტეს აკრიტიკებენ იმის გამო, რომ 14 წლიანი პრემიერობის განმავლობაში ევროკავშირის სიდიდით მეხუთე ეკონომიკამ თავდაცვის ხარჯების გაზრდა მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-მდე მაინც ვერადა ვერ შეძლო. ასევე კრიტიკის საფუძველი იყო ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების საკითხთან დაკავშირებით თავის შეკავება. უნდა აღინიშნოს, რომ ჰოლანდიურ შვეიცარიული განათლების მქონე რუტე ნატოს ხელმძღვანელის თანამდებობას კრიტიკულ მომენტში იკავებს. მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარე კონფლიქტებთან ერთად სულ რაღაც ერთ თვეში ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებია, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავს სამხედრო ალიანსის ბედიღბალს. ისიც უნდა ითქვას, რომ სტოლტენბერგის მხრიდან რუტეს საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობის გადაბარება უწევს. შვაგულ ევროპაში რუსეთ-უკრაინის ომი მიმდინარეობს. ახლო აღმოსავლეთის რეგიონში კონფლიქტი ყოველდღიურად მწვავდება. ჩინეთი კი მთელი პლანეტისათვის მზარდ გეოპოლიტიკურ საფრთხეს წარმოადგენს. დიპლომატიაში და პოლიტიკაში გამოცდილმა რუტემ უნდა მოახერხოს და მომდენო 5 წელი ისე გაატაროს, რომ ნატოს გენერალური მდივნის თანამდებობაზე მომავალშიც ისევ მარტივად აირჩიონ, როგორც ამას თავის ქვეყანაში ახერხა პრემიერ-მინისტრობასთან მიმართებით. აქვე მის სამომავლო დაპირებებზეც უნდა ვისაუბროთ. ის რამდენიმე ძირითად პრიორიტეტს ასახელებს. პირველია უკრაინისათვის სამხედრო დახმარების გაძლიერება და ომში ქვეყნის მხარდაჭერა. ახალი გენერალური მდივანი იმასაც აცხადებს, რომ ალიანსი ლიბანში მიმდინარე ვითარებასაც აქტიურად დააკვირდება. ასევე თუ საჭირო იქნება, ნატო რუსეთის წინააღმდეგაც იმოქმედებს, თუ კი რა თქმა უნდა ალიანსის რომელიმე წევრი სახელმწიფო საფრთხის წინაშე აღმოჩნდება. ამ ეტაპზე მთავარი გამოწვევა, რომლის წინაშეც ნატოს ლიდერი დგას, დაფინანსების საკითხია, რომელზეც წევრი სახელმწიფოები ვერა და ვერ თანხმდებიან. აღნიშნული პრობლემა შესაძლოა კიდევ უფრო მეტად გამწვავდეს, თუ ამერიკის არჩევნებში დონალდ ტრამპი გაიმარჯვებს, რადგან ის ამბობს, რომ კოლექტიური თავდაცვის მიმართულებით ხარჯებს დრამატულად შეამცირებს. როგორც რუტა ირწმუნება, მას ტრამპთან ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს, ამიტომ ნატოს წევრ სახელმწიფოებს არაფერზე აქვთ სანერვიულო, რადგან ის ყველა პრობლემას ძალიან მარტივად მოაგვარებს.